მოგესალმებით, 106-ზე უსმენთ რადიო ფორტუნას გადაცემას. შვიდი რჩევა ფსიქოლოგისგან. მე მარტა ქარუმიძე ვარ და ჩემი დღევანდელი გადაცემის სტუმარი ფსიქოლოგი თამარი საკაძე. დიდი მადლობა იმისთვის, რომ გამონახეთ, რომ დამოხვედი ჩვენთან სტუმრად. ფსიქიკური ჯანმრთელობა ყოველდღიურ ცხოვრებაში. ამ თემას მიმოვიხილავთ ჩვენ დღეს გადაცემაში, ვიცი, რომ არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი თემა, იმიტომ რომ ჩვენი ფსიქიკური ჯანმრთელობა პირდაპირ აისახება ჩვენს ყოველდღიურობაზე, ჩვენს ცხოვრების ритмзе, ადამიანებთან ურთიერთობაზე, კარიერაზე, ანუ ყველაფერზე შეიძლება ითქვას და მაინტერესებს შენი განმარტება, რას ნიშნავს ფსიქიკური ჯანმრთელობა. მოგესალმებით. რა თქმა უნდა, ფსიქიკურ ჯანმრთელობას აქვს ყოველდღიურ ჩვენს ცხოვრებაზე ძალიან დიდი გავლენა და ზოგადად ესე უნდა წარმოვიდგინოთ, რომ ფსიქიკური ჯანმრთელობა ეს არის უწყვეტი პროცესი. ასე არ ხდება, რომ რაღაც ჯანსაღის მიაღწია ფსიქიკურ სფეროში და ვთქვათ, ამით დამთავრდა. იმიტომ რომ ეს ერთგვარი კონტინიუმია და ცხოვრებისეული ყოველგვარი სიტუაციები, გარემოებები, სტრესი თუ ასე შემდეგ, რა თქმა უნდა, ამ ყველაფერზე გავლენას ახდენს. ახლა ადამიანთა უმრავლესობა იმყოფება ფსიქიკურ სრული სიჯანსაღიდან, ვთქვათ, რაღაც გარკვეული ტიპის უფრო რთულ შემთხვევებამდე, ხო? მაგრამ ადამიანთა უმრავლესობა არის სადღაც, ასე რომ ვთქვათ, შუაში და ცდილობს, რომ გაუმკლავდეს ყველა თავისებურად სხვადასხვა გამოწვევებს, რომლებიც შეიძლება რომ გარკვეულწილად გამოჩნდეს ხოლმე, ხო? ეს გამოწვევები შეიძლება იყოს თუნდაც გენეტიკური პროცესებით განპირობებული, ასევე სოციალური ფაქტორებით, აღზრდიდან გამომდინარე გარკვეულ ტრავმას უკავშირდებოდეს ყოველდღიურ ცხოვრებისეულ სიტუაციებს, ეს იქნება პირადული, სამსახურებრივი თუ ასე შემდეგ. მე როგორც ვიცი, არის გარკვეული ტიპის ფაქტორები, რომლებიც ხელს უწყობენ ფსიქიკური ტიპის პრობლემებს. რა ფაქტორებია ეს, რომ ჩამოთვალოთ? და ეს ფაქტორები შეიძლება, ამ ფაქტორებს შეიძლება დავარქვათ უფრო მეტად, როგორც ესე იგი ფაქტორები, რომლებიც ფსიქიკურ ჯანმრთელობას, ვთქვათ, ფსიქიკურ ჯანმრთელობას ასე ვთქვათ, ემსახურებიან ან პირიქით, ვთქვათ, გარკვეულ პრობლემებს ქმნიან. ანუ ან დაცვითია, ასე რომ ვთქვათ, ან პირიქით ხელის შემწყობი, რომ რაღაც გარკვეული სირთულე წამოვიდეს. ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, პირველ რიგში შეგვიძლია აღვნიშნოთ ტრავმა და რაღაც გარკვეული თუნდაც დანაკარგი. ეს შეიძლება იყოს ყველასთვის ძალიან ინდივიდუალური. ჩვენ რაც არ უნდა ბევრი ჩამონათვალი გავაკეთოთ, ზოგიერთი ადამიანი შეიძლება ვთქვათ მოხვდეს ამ ჩამონათვალში, მაგრამ ზოგიერთი არ მოხვდეს, იმიტომ რომ ძალიან ინდივიდუალურია და თუნდაც გარკვეული სტრესი და ტრავმა ერთი ადამიანის შემთხვევაში შეიძლება იყოს გარკვეული ზეგავლენის მომხდენი და სხვა ადამიანმა მეტი მედეგობა, მეტი გამძლეობა გამოიჩინოს და ვთქვათ, ადვილად გაუმკლავდეს. ამიტომ ეს რომ ინდივიდუალურია, იმთავითვე უნდა აღვნიშნოთ, ხო? თუმცა რა თქმა უნდა, ეს ჩამონათვალი უკავშირდება სამსახურებრივ საკითხებს, ასევე ისეთ საკითხებს, როგორც არის საზღვრების დაცვა. ძალიან ხშირად ჩვენ გვგონია, რომ რაც უფრო მეტად ვიქნებით გახსნილები, თითქოს უფრო მეტ პოზიტიურ კომუნიკაციას დავამყარებთ ერთმანეთთან, მაგრამ სინამდვილეში საკუთარი სივრცის დაცვა და საზღვრების დაცვა, თვით ზრუნვა საკუთარ ემოციურ უსაფრთხოებაზე ძალიან მნიშვნელოვანია და ვიღაცისთვის შეიძლება რომ საფრთხეს და გარკვეულ სირთულებს ეს უკავშირდებოდეს, ხო? ასევე სოციალური იზოლაცია, მაგალითად გარკვეული პირობებიდან გამომდინარე, თუ კი ადამიანს შეზღუდული აქვს ურთიერთობა და კომუნიკაცია გარშემო მყოფებთან, ხო? ვთქვათ, ეს შეიძლება იყოს გამოწვეული თუნდაც სხვა ქვეყანაში გადასვლით, ან მაგალითად ერთ სოციალურ ჯგუფთან ურთიერთობა, შემდეგ შეიცვალა მისი ცხოვრებისეული მდგომარეობა და სხვა ჯგუფში მოუწია გადასვლა. ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ ვეცადოთ, რომ გავაფართოთ ახალი სანაცნობო წრე, თუ კი ჩვენ გვჭირდება გარკვეული სოციალური კონტაქტები. ზოგჯერ მნიშვნელოვანია, რომ დავაკვირდეთ საკუთარ თავს და რაღაც შევაფასოთ ჩვენი, ასე ვთქვათ, ფსიქიკური ჯანმრთელობა, როგორ გამოიყურება, ასე ვთქვათ, და პრევენცია შეგვიძლია ამ ყველაფერს რო გავუკეთოთ. ანუ თუ მაგალითად რა ნიშნებია, რითაც შეგვიძლია მივხვდეთ, რომ ზღვარზე ვართ? კი, რა თქმა უნდა, პრევენციაც ახლა როგორ გითხრათ, ზოგადად ითვლება, რომ აი კეთილდღეობის განცდა, ხო? აი მდგომარეობა, როდესაც ვცნობ ადამიანი თავს უფრო ფუნქციურად, ხარმზად იმისთვის, რომ გაუმკლავდე ყოველდღიურ ცხოვრებისეულ სიტუაციებს და თუ კი ვთქვათ, გაქვს აი ასე რომ ვთქვათ, კარგად ყოფნის განცდა და ის პატარ-პატარა სტრესები შემთთვის არის არა უკან დამხევი, არამედ პირიქით გაქვს ძალა იმისა, რომ ამ სტრესებს გაუმკლავდე. აი თუ კი ასე
მდგომარეობაში უგრძნობთ თავს დღევანდელი განმარტებით, იცლება რომ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ასე თუ ისე ფსიქიკური ჯანმრთელობის აი ამ შუაში ვიმყოფებით, ხო? სრული სიჯანსაღიდან ვიღაცებს შეიძლება ჰქონდეთ პრეტენზია, რომ სრული ჯანსაღები არიან, მაგრამ მეორე მხრივ ისეთ არის ასეთი შეხედულებაც, რომ თუ მაგალითად გვაქვს რაღაცა გარკვეული სირთულეები ფსიქიკური, მენტალურ საკითხებთან დაკავშირებით, ეს შეიძლება ჩვენ როგორც გამოწვევა ისე აღვიქვათ, იმიტომ რომ ზუსტად ეს შეიძლება გვაძლევდეს რაღაცა გარკვეულ მიმართულებას, რომ თუნდაც შევცვალოთ რაღაცები. მაგალითად, ვისწავლოთ ახალი რამ, დავკავდეთ თქვათ რაღაცა სხვა ჰობით, სხვა საქმიანობით, ან მაგალითად მეტად ვიზრუნოთ საკუთარ თავზე, ან შესაძლოა ეს ხვისთვის იყოს რაღაცა გარკვეული გადაფასება ცხოვრებისეული სიტუაციების და რაღაც სხვანაირად შეხედო რაღაც გარკვეულ ტრავმულ სიტუაციებს. კი ბატონო, თუ ადამიანის მდგომარეობა მეტად არის უფრო ის გრძნობს, რომ ყოველდღეში უფრო მეტად არის თქვა დამძიმებული, რა თქმა უნდა პროფესიული მხარდაჭერის მოძება არ უნდა შეგვეშინდეს და პირიქით. ახლა ამასთან დაკავშირებით რამდენიმე გზა არსებობს, ხო? შეიძლება ეს იყოს თვითგანათლება, ანუ ფსიქოგანათლებას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა და გარკვეული ინფორმაციების მოძება ამასთან დაკავშირებით, პროფესიული კონსულტაციის აღება, ვთქვა, ხო, ერთის მაინც, ანუ ის რომ ვთქვა საკუთარ იმ შეკითხვებზე, რაც გაგვიჩნდა, საკუთარ შეკითხვებზე პასუხის გაცემაში დაგვეხმარნონ და პრინციპში ხშირად შეიძლება თქვათ, მოგისმენიათ, რომ უთქვანთ, რომ აი თითქოს ადამიანი დამოუკიდებლად უნდა გაუმკლავდეს რაღაც გარკვეულ ცხოვრებისეულ გამოწვევებს, ან მენტალურ პრობლემებთან დაკავშირებულ სირთულეებს და მეტად უფრო გამოჩნდება თითქოს აი რაღაცა უფრო ესეთი ვაშკაცური, რომ თუ მარტო გაუმკლავდა, მაგრამ ეს ნამდვილად არის სტერეოტიპი და მითი და სწორედ აი ესეთი მითები, სტერეოტიპები და სტიგმა შეიძლება გახდეს შემაფერხებელი ადამიანისთვის, რომ თავი იქნოს კარგად. ანუ აი ძალიან მარტივანაზე რა ვთქვა, ფსიქიკური ჯანმრთელობის შენარჩუნება ყოველდღიურ ცხოვრებაში ეს არის კარგად გრძნობის განცდა, როდესაც მზაობა გაქვს იმისა, რომ იყო ადაპტირებული საზოგადოება. ანუ ამ შემთხვევაში ალბათ ძალიან მნიშვნელოვანია სწორ ადამიანებთან კომუნიკაცია, რომლებიც ნეგატივს არ გიზიარებენ და მაქსიმალურად კონცენტრირება პოზიტიურ მოვლენებზე, შენს ირგვლივ შემოკრება ასეთი ადამიანების და გარდა ამისა მიდგომა ცხოვრების რაღაც გარკვეული სიტუაციების მიმართ უნდა გალაითონ, მოდი ასე ვთქვათ, ხო, სათო ბჭყალებში, ანუ შეიძლება გამარტივონ რაღაც გარკვეული სიტუაციები. აი ესეთი მნიშვნელოვანი რეკომენდაცია შეგვიძლია ვთქვათ, რომ მეტად ლმობიერები ვიყოთ საკუთარი თავის მიმართ და გადავხედოთ, დარწმუნებული ვარ, ყველას გვაქვს რაღაც ისეთი, რითიც შეგვიძლია ვიამაყოთ და რაც შეიძლება რომ ჩვენი ძლიერი მხარე იყოს. აი რითი მივხვდეთ, ხო, ვთქვათ გარკვეულ მენტალურ სირთულებთან თუ გვაქვს უკვე შეხება, პირველ რიგში იმით, რომ თუ ზედმეტად კრიტიკულები ვართ, თუ ხშირად ნეგატიურ კონტექსში მოვიხსენებთ საკუთარ თავს, თუ უფრო მეტად ნახულობთ, უფრო უარყოფით თვისებებს თითქოს და დადებითი თითქოს სადღაც გაგვიქრა. ამ შემთხვევაში შეიძლება რომ აი ესეთი დაქვეითებული თვითშეფასება, დაქვეითებული მოტივაციაც, უფრო მეტად სოციალური იზოლაციისკენ მიდრეკილება, უფრო მეტად ვთქვათ საკუთარ თავში ჩაკეტვა, ისეთი საქმიანობების შესრულება, რომელსაც ადრე ვუმკლავდებოდით, თუ კი ახლა ვეღარ ვუმკლავდებით, ხო, ესეთი რაღაცები შეიძლება იყოს ამის მანიშნებელი და პირველ რიგში ან უნდა დაუსვათ საკუთარ თავს შეკითხვა, რომ აი როგორ გრძნობ თავს. ახლა რაც შეეხება იმას, რომ ნაკლებად ვიყოთ ნეგატიურ ინფორმაციაში, ხო, და ნეგატიური ინფორმაციების მომტან ადამიანებთან, რაც წაღან მარტო თქვენ აღნიშნეთ. აქ პრინციპში იგულისხმება ისიც, რომ ნამდვილად, აი თუნდაც გადამეტებული მედია ინფორმაცია, რომელიც მუდმივად ნეგატივში გვამყოფებს, ნამდვილად შეიძლება იყოს დამთრგუნველი, რა თქმა უნდა, კი ბატონო. თუმცა მეორე მხრივ ის არ უნდა დაგვევსოთ, რომ თუ ადამიანი თავის რაღაც გარკვეულ სირთულეს გვიზიარებს, მის მიმართაც ვიყოთ ემპათიურები და ძალიან ხშირად ზუსტად სხვის მხარდაჭერა გვეხმარება ხოლმე, რომ ჩვენც კარგად ვიგრძნოთ თავი. აი ესეც მნიშვნელოვანი საკითხია.
ძალიან დიდი მადლობა საინტერესო ინფორმაციის გაზიარებისთვის. მე ვფიქრობ, რომ ეს ის საკითხია, რასაც ყველაზე მეტად უნდა მივაქციოთ ყურადღება. ადამიანები დღეს გადართულები არიან სხვადასხვა თემებზე, ხო, ალბათ ამეთანხმები, ცხოვრებაც ისეთია, რომ ძალიან ბევრი მიმართულებით არიან გაფანტულები და ბევრ საკითხზე უწევთ ფიქრი, თუმცა უმნიშვნელოვანესია, ვერაფერს ვერ მოაგვარებთ ისე, როგორც გინდათ, და ვერაფერი ვერ გექნებათ ალბათ ცხოვრებაში ისე, როგორც გინდათ, თუ ეს საკითხი არ იქნება დალაგებული და მოგვარებული. გულისხმობ ფსიქიკურ ჯანმრთელობას, ამიტომ უპირველეს ყოვლისა ჩვენთან კულტურაში არის ის, რომ მაგალითად თუ რაღაც გტკივა, შენ შეგიძლია მიხვიდე ექიმთან და გაესინჯა, მაგრამ ნაკლებად ხდება თვითზრუნვა ამ მიმართულებით. ფსიქიკურ ჯანმრთელობას გულისხმობ, თუ რაღაც გარკვეული პრობლემები ამ მიმართულებით გექმნებათ, ესეც უნდა იყოს ჩვენი კულტურის ნაწილი, უნდა მივხედოთ ამას აუცილებლად, მიუმართოთ შესაბამის სპეციალისტს, იქნება ეს ფსიქოლოგი თუ შემდგომ უკვე არც ფსიქიატრი. და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს თემა აღარ იყოს ტაბუდადებული, რაც პრინციპში ხშირ შემთხვევაში არის ხოლმე და ერიდებიან ადამიანები, ხო, ამაზე საუბარს. ამიტომ გისურვებთ ფსიქიკურ ჯანმრთელობას. ძალიან დიდი მადლობა თამუნაშენ იმისთვის, რომ გამონახეთ, რომ იყავით ჩემ დღევანდელი გადაცემის სტუმარი. თამარი საკაძეს უსმენდით. 106.9-ზე ჩვენ კი შევხვდებით ერთმანეთს მომდევნო გადაცემაში ახალი თემით და ახალი სტუმრით. დროებით.